Au, neta, rats gulit pida isachukari momitaras tolis babuam ra. Ura tsareli dauzere tolis babuas ar metqvi? Ar getqvi, tore mere sheba kabras da mere sxvas miutanos isachukari. Sul ar gats magmtsebshi tveni chemozmao. Sada magtuni? Muhlepshi, tore me ektuni rom tavamde akolo da shen bet zagli ar daqebda, magram ar unda gangebos da ha. Au, deda utkhari tikos rame uqe ra, neros mishnis. Tiko momisminet milo. Ეს არის ბავშვი. Ამას სიმაღლე კი მისცა ღმერთმა, მაგრამ ისი არის ბავშვური ტვინი აქვს. ბავშვური და ზღაპრული. შეიძლება კი არა, რომ ვერ გაიგებს ადამიანი. ბავშვი ხარ თუ აღმასკომის ბუღალტერი. შენ ჩაიცვი, გოგო, ჩაიცვი, თორე ისე ნახევრად გაშლილიც უფრო რომ დაახვედრო მამაშენს. წელს უკვე გადახტება, შვილო, მე7 სართული. აი, გავიშოთ. დროზე. აუ, დე, ისე წარმოიდგინე, мама რო გადახტეს, საბასელიეს ეგონი, მაგრამ ყველაზე დიდი ბობაჭკა მე ვისო და წეს მოგებული მე ვიქნები. კაი იქნება. დეი, გაშვილი. ესი სულელის ლაპარაკო, შუ რა მოგივიდა შე? დამეხმარე, თორე რას მოგიტანს თოვლის ბაბუა, მაგას ნახავ. აი, რაფესაც არ მოგიტანს, თუ არ დამეხმარებ. мама, მომისმინე შენ განაცვალე, მოდი აქ ჩემ. მოდი, мама, მომისმინე. რა არის, ბიჭო, ამხელა კაცი ხარ. რაღა დრო შენი თოვლის ბაბუა, мама, გამაგებია, კაცი, კაცი არა ხარ. და რატო ვერ არჩევ мамას და თოვლის ბაბუას ერთმანეთისგან? ეს ამიხსნა შეგიძლია, мама? როგორ ვერასქავ, ძალიან კარგად ამსხავე. Ra sansqoe, mama dagisva magar kitkhvas. PlayStation-i shashan min mogitana shen. Tovlis babua? Telefoni akhali min mogitana shashantsi. Tovlis babua megits. Tovlis babua mogitana? Karki. Ma is skola ro daamtavre, 10 klasi ro daamtavre tsarchinebit da kompyuteri wing iqida mashin. Maitsa. Tovlis babua? Tovlis babua da chan. Ma damaneba tavi da. Dino chamoasqan damaneba tavi. Es verari karga. Au neta riti mama tovlis babua e. რითი მოვა და მარხილით, რითი უნდა მარხილით, მოიც მარხილი როგორია? როგორია და შენი 47 ზომა ბოტასი რომ თხილამურზე დაამაგრო? Ну ай ცოტა უფრო პატარაა მარხილი. თიკო გლიცის ბორჩი და დამეხმარე თქო გითხარი. სადარი? სადარი გოგო გამაგებია? დიდი დაშნი სადარი რა? რატო ვერ ნახულო? მარხილი ვერაფერს ვერ ატროს. ღვინო გაწყდა გოგო ბოცა გაწყდა ჩასული არის ღვინო და დაიქცა შე თუ წვეთი არ არის ღვინო რა? მე რე დაშნი რა შუაში ელდარი ნუ გადავრია მე საახალს ოთ ეხა. ნუ რამასთან იქნება გოგო და 20 ან ეს დაშნი ეხო ფარ რაღაცა უნდა მომიტანო რაღაცა წვეთი კაპრი რომ დავჭერ. მე რა მოგივიდა კაცო თავი ხო არ მიარკით მართლა რაღაცას ამ საახალს ოთ რა? რა გადავრია თავდუთხულაშვილი მე წერეთლის კარი რა? მე მოვიტან ღვინოს. შენ ეს წარს მიხედე? აი ხე ისტორია, შენი ბედოვლათი ციგა ეგონება და დაშდება და ჩაირიხინებს იმ სართულებს. რა პირველი იქნება თუ რა? ჩაირიხი. ხე, რაღაც. აუ, мама, მალე მოვა თოვლის ბაბუა, დავიღალე. რა იყო, мама, შეგენაცვალე მე? რა იყო, мама, რა გჭირს? საათის ცნობა? არიცი, мама? შობელს და იმას ვერ ამსხოვებ. თოვლის ბაბუა ზეთმანდიზმა და რა გჭირს? გამოსულია ის თოვლის ბაბუა და ფაქტიურად ზაში და მოვა მალე, мама. რატო შემჭამ? ერთი წამი. მოვა ეს თოვლის ბაბუა. ხა, ვინო? ზაირა. შეგრასული ამ გოგო ამას ვეძებდი მე სათრახე გოგო ეს ღვინო შეგენაცა ახლა გოგო ამას რო უყურებ ამ ჩვენშულს ისე ჯერ ამას თოვლის ბაბუის ამას უყურებ მე მგონი მე შეიძლება გოგო რაღაცა აი რაღაც არის ჯერ დადი გასე გამალებდი შეგრე ჰე ჰე, მოდი, გახსენე, ბიჭო, შამპანური რას მომჩარე მიხარ, გაცო. ჰე, მოვიდა ახალი წელი, ჰე, დათვალე, თიკო, დათვალე, мама. 10, 9, ჰე, ჰე, 8. მომა ციჩიკა. 7, 6, 5, 4, 3, 2, 1. გიოზა! გიოზა! ერთო, მამა და გოგო. გიოზა და. ალო, მეტრია. სად არის გოგო ეს თქვენი თოვლის ბაბუა მაგას მომავიდა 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 აუ ჰა რა ხოგო გათაღა დაგჭირ თოვლის ბაბუა ბიჭო მე ხუთზე შევა მე სულელმა ორ ნახადი ჭაჭა მახუკიდა ვინ სამოვიშვი ვაი აბა გიოცავ გიოცავ არ პატარაც აქ ყოფილა ბატონო ახალწელს გიოცავ ბაბუ ახალწელს მე არა გენაცვალე აი იმას აჩუქეთ მაგის ღნავილისთავი არ მაქვს ვიზა მეუბნები мама შეზებეუბნები არა აბა ვიზა თქვენზე არა თოვლის ბაბუ გაიცარეთ ჩემი ძმა უი უკაცრავად გამარჯობა ჯიგარო გილოცავ აბა მოდი გასული კაცი აქეთ ესე იგი ბავში ხო შენ გენაცვალე აბა მომიხები ხე შენი საახალწლო სურვილების შესახებ რა ჩაუთქვი თოვლის ბაბუს რა გინდა რომ აგისრულდეს თოვლის ბაბუ ხო
Sizet, huarit, ce ați să am ce-ți mas, bauciu, rada sa acolo la dut harit. Te-ai liat cu engelul de bătaie, te-ai înjabă ușui. Paulin Babu! Odișeti, gigaro, da, mai da, mai da, mai da, mai da! Paulin, am intrat, da, babu! Șoldi, da, șed se buli, crebi, ce mă, Paulin Babu, așa, da. Gada saremi, cheli goci, mac, argir, caci, teli, mac, șeniciri. Da, modi, da, gada, fofșen, generație. Isos, le babu, isos, le verda, le vera. Da, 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 da. Scădi tras! Nici asta nu-i la voi, măcar nici mie, măcar nici. Dă-l la voi! Vado! Winner, gama gemi, șegeră, la ce-a spulia, winner. Hai să-l mulțumesc! Vei, DJ gahla, ce o vadă? DJ, formai? DJ, s-a părat, urar, ce-l deba? Mătui tu nu, aparatura, că ți-a băgat, eu tu nu. Alian s-a interesat. Da, Rihl, mă duc, bașe, mă dau, uite, ce nisa a dat programa? Da, mă duc, ce mă octavaze? Da, mă duc, da, hurdi, da, uite, muzica, pomi! Carlia, vedi basi! Carlia, am avut ce pot rezi! Nu pot să-i coli, da, uite, da, uite! Da, uite, da, uite! Carlia, Carlia! Bodiși, bodiși! Ari, picno, tot, cu ce pot să-i dau așa? Ubrau, etiori, cu ea mi-a golat, hlara, cu ce vida, hlial, epsot, ara, ce se vede, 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 Aba, vid se hlame momikle ba Lex. Imas gadavcem saakhalko sachukas. A mira me vid Lex, ira sachukrebim da khaitis me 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 vid ira Lex, ira me. Shen khatsesi jari sabes unda miqovode. Da igos Lex, aba. Aba midi shvilo genatsan. Medics medic Lisa var, gamodivar scenaze. Ai ra adreshebi Lexebi ya, magali var qelaze. Shen genatsale, baba, shen akhal motsreba gats. Aba ra, zlim sabirta tolis babu khoes jebishulo didi ani ukve. Mihda, nu, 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 Cartul, cartul, genetul. Sursati sunt neblobi, sunt sahori și documentație, tu ca octet. Sursati sunt neblobi, octet, documentație. Mese, mese, sabă, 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 Da, memoreți mă cam bătăi. Modi, da mili. Verda ole, verda. Rasul dale, șenke naționale. Jo lupis chali, iară. Marcheli tuar, cazo. Da, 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 da. Achali celie da. Tolis babuas, vina gătirem, șenke naționale. Modi, mă da mili. Da, aschi magiz de dat sote. Curtazi da bali da. Vina de bali da. Da, da, da. Da, da, da. Da, da, da. Da, Cei din vedere genetică, da, mai marta, gepice, bira, ahelețele, sit, muaris, da, sigarul, sufrase, mecule, mecule, mauita, mecule, mauita, da, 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 Ceamteloba, pati viseba! Tolis babu, as mă voi gândi, ce-i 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 Ah, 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 ah,